გამარჯობათ, მოგესალმებით. Მე მინდა გავაკეთო განცხადება. Გულაშვილის ტელევიზიაში დღეს ხო ყველა ტელევიზია ვიღაც ის არის. Geomedia Times-ი თუ დაახლოებით ესეთი სახელი აქვს რაღაც. Გამოყვანილი იქნა სტუმრები. Გურამ ნიკოლეიშვილი, ვახტანგ მაისაია და ვახტანგ კაპანაძე. Საქმე ეხებოდა უსაფრთხოების საკითხების განხილვას, მაგრამ ეხა მე ამასთან დაკავშირებით არ მინდა განცხადება გავავრცელო. Მე მინდა განცხადება გავავრცელო ვახტანგ კაპანაძესთან დაკავშირებით, რომელიც იყო გენერალური შტაბის უფროსი, მინისტრ თინახიდაშელის დროს ოდიოზურად დანიშნული პერსონა და კრიმინალი. Მოგახსენებთ, რომ მე ვარ დავით ნემსაძე, რომელიც მსახურობდი შეერაღებულ ძალებში, სხვადასხვა წლებში დაახლოებით 10 წლის ნამსახურეობის სტაჟი მაქვს. Da, ვახტანგ კაპანაძის დროს, anu თინახიდაშელის ministrobis დროს, კრიმინალურად დამითხოვეს სამსახურეობრივი პოლიტიკური დევნით, როგორც თინახიდაშელმა, ისე ვახტანგ კაპანაძემ და ამ საქმეში, რა თქმა უნდა, არა მარტო კრიმინალი იყო, ამ საქმეში იყო კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულის ნიშნები, ეს და უკვე მერე შემდეგ დამტკიცებული ეს ფაქტი, ჩემგან მიერ გამოვლენილი და ყველასთვის მოყოლილი ბავშვების წამების ფაქტი. Razec, გამხადეს მსხვერპლი, გამიკეთეს დევნა, სადეს არაერთხელ ჩემი დაჭერა და შევიწროვება და შემდეგ პოლიტიკური დევნა. Მე ვარ პოლიტიკური დევნილი აღიარებული საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ და მათ შორის იმ ეპიზოდში, სადაც თინახიდაშელმა, მაშინ როდესაც მინისტრი იყო და თელმა რესპუბლიკურმა პარტიამ და პირადად ვახტანგ კაპანაძემ განახორციელა ჩემი პოლიტიკური დევნა, სადეს ჩემი დაჭერა და გაუბედურება. Და მათ შორის დამალეს საზარელი კრიმინალი, რომელსაც გამართლება არ აქვს, ესა ბავშვების წამება სამხედრო მოსამსახურეების მიერ, რომელიც განხორციელდა ვახტანგ კაპანაძის ნათლიმამის ილია ლუტიძის ბაზაზე, სადაც ის მეთაურად იყო იქ დანიშნული, და ამ შემდეგ რო გაერთნენ ამ ბავშვებით საზარელი მეთოდებით სადეს მათი წამება, ეს იყო ხანძარსაწინააღმდეგო კაშში თავი ჩაყუდების ამბავი, შემდეგ იქედან შეშეშის ღუმელიდან ახშირის გამოღება და წასვება, საჯდომების ჩახდა და გვიანი ციტაკებით ბულკებში ჩადება და ისე ჭამა და რა ვიცი, ამათ არაკლდებოდათ ფანტაზიები ბავშვების წამებისა. ბევრი სვამს ამ შეკითხვებს, რატომ გააკეთეს ეს გააკეთეს მხოლოდ გართობის მიზნით, ამ მახინჯმა სისტემამ დამალა. Ამის თქმა ყოფილა და ამის ხმამაღლა მოთხოვნა, რომ ეს დანაშაული უნდა იქნას დაშლილი, ეს ყოფილა საშიში თინახიდაშელის პოლიტიკური იმიჯისთვის და ამიტომ განხორციელდა ჩემი დევნა. Da, ამის თანამონაწილეებია ყველა მთელი სისტემა და მათ შორის იმ დროის უმაღლესი იერარქი სამხედრო სამსახურში, რომელიც იყო ვახტანგ კაპანაძე. Მას არაერთხელ შეუხვედრივალ, ეს არის ტიპიური ნაძირალა. Მე მოუწოდებ ამ ტელევიზიას და პირადად გულაშვილს დაიცვას დემოკრატიის ფორმები, გახსნა საჯარო ეთერი, დაუძახონ ვახტანგ კაპანაძეს ამ ეგრეთ წოდებულ სამხედრო ექსპერტს, თუ თქვენ მართლა ტელევიზია ხართ, და კონკრეტული შეკითხვები გაგვცეს, როგორ მოხდა შეერაღებული ძალებიდან ჩემი პოლიტიკური დევნა, ბავშვების წამების დაბარვა, რაზეც საფრანგეთს აქვს მიღებული გადაწყვეტილება პოლიტიკური თავშესაფრისა. ეს არის არა ერთადერთი ეპიზოდი ჩემი პოლიტიკური სტატუსის მონიჭებისა უცხოეთში, ევროპის ყველაზე წარმატებულ ქვეყანაში. ხო, რამე ხო არ გეშლებათ საფრანგეთის მიერ ვარ აღიარებული პოლიტიკურ დევნილად. Ეს არის ერთ-ერთი ეპიზოდი. ეს არ არის ერთადერთი ეპიზოდი. დანარჩენი ვახტანგ კაპანაძეს, რომელსაც შეერაღებულ ძალებში ეძახდნენ სინკარას, იმიტომ რომ სინკარების ქურდობით იყო დაკავებული და გაყიდვით, ვახტანგ კაპანაძე, რომელმაც მისი შვილი ანა კაპანაძე და მისი სიძე ავღანეთში პირდაპირ შესვა შეერაღებული ძალების ბიუჯეტზე და მილიონები იშოვეს ამ ნაძირლებმა, ვახტანგ კაპანაძემ, რომელმაც ვაზიანის სამხედრო პოლიგონი სასროლეთი გადააკეთა ცხრების საძოვრად, ძალიან ბევრი შეკითხვებია. მე ძალიან მიკვირს, თუმცა რაღა უნდა მიკვირდეს ადამიანს, ალბათ აღარც აღარაფერი აღარ მიკვირს. ბატონი გურამ ნიკოლეიშვილი, რომ მობრძანდება და ამ სტუდიაში ამ ნაძირალის გვერდით სვამს, რატო არ უსვამს ამ შეკითხვებს, რომლის საქმის ქურშიც თავად ძალიან კარგად არის და იცის, თუ მას მისი დიშვილის მიმართ აქვს სენტიმენტები, რომელიც ვახტანგ კაპანაძეს ყავდა დანიშნული მის მოადგილე და ამიტომ ის თვლის, რომ ეს არის რაღაცნაირი ვალდებულება ამ ყველაფერზე გაჩუნდეს, მაშინ ჩვენ გავიგებთ, რომ ეს ყველაფერი როგორი მიდგომის ფასად ხდება. რაც შეეხება ვახტანგ მაისაიას. ვახტანგ მაისაიას საქმეში, რეაბილიტაციის საქმეში, რომელიც დღემდე არ მომხდარა და თვითონ იძახის ამას პოლიტიკური პატიმარი ვიყავიო და ამას ქოცების მიერ არის ცნობილი პოლიტიკურ პატიმრად,
devs chemi წერილიც რომელიც ეხება ვახტანგ მაისაიას თვალთვალს. Მე მიმაჩნია რომ მისი დევნა მართლა ხორციელდებოდა პოლიტიკური ნიშნებით და ხორციელდებოდა როგორც დღევანდელი ქართული ოცნების მიერ, არანაციონალური მოძრაობის მიერ. ქართული ოცნებაც აგრძელებდა ამას, რაც მაგის წინააღმდეგ გააკეთა ნაციონალურ მომოძრაობას. პერმის ბანკში უთვალთვალებდნენ ვახტანგ მაისაიას ქართული ოცნების სპეცსამსახურები. Ხო და ყველაფერ ამ ჩემი დევნის შესახებ, ბავშვების წამების შესახებ, ვახტანგ კაბანაძის მოღალატეობრივი საქმეების შესახებ, თუ როგორ გააპრავა მთელი ნაციონალური მოძრაობა და ომის დანაშაულები, როგორ დაუმარა ამას, ამათ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის შესახებ ინფორმირებული არის ბატონი მაისაია. ერთი სიტყვა არ დაცდენიათ, არც ერთს, არც მეორეს და არ დაუსვიათ ღია ეთერში შეკითხვა, თუ რატო მოხდა ეს ყველაფერი. მე მოგიწოდებთ თქვენს ორივე ბატონს, მიბრძანდით იმ ტელევიზიაში, დაიჯინეთ ეს თქვენი ექსპერტი, თუ არ ვიცი, იქ მოწვეული სამხედრო ექსპერტი, როგორიცაა ყოფილი გენშტაბის უფროსი თინა ხიდაშელის, გენერალური შტაბის უფროსი და არა საქართველოს გენერალური შტაბის უფროსი, ეს ვახტანგ კაბანაძე, ეს ნაზირალა, და კითხვებზე, კონკრეტულ კითხვებზე გამეცით პასუხი, როგორც პოლიტიკურ დევნილს. Როგორც პოლიტიკურ დევნილს, აღიარებულს საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ. ქართველს, ეროვნებით ქართველს, 2008 წლის ომის მონაწილეს. ჩემი ქვეყნიდან პოლიტიკური ნიშნით დევნილს. Და ჩემი ოჯახი არის დევნილი, იმიტომ რომ ჩემი ძმაც დაიჭირეს კოცებმა იმის მერე, რაც მე თავს დამესხნე. და мама ჩემი გაურკვეველ ვითარებაში მოკვდა, რომლის სამძიმარიც თქვენ ვერ მითხარით, თქვენ ეგრე წოდებულმა ნაცნობებმა და მეგობრებმა. მადლობთ ყურადღებისთვის. ამ გულაშვილის ტელევიზიას ვეუბნები, რომ გახსნას ეთერი, დაიცვას დემოკრატიის ჩარჩოები და საზოგადოებას გაცეს პასუხი. მე ამ ტელევიზიის მიმართ ჯერჯერობით საპრეტენზიო არაფერი არ გამაჩნია. თუ არ იცით, ვინ არის, ხო, მე მზადა ვარ ყოველას გავცე საჯარო პასუხი. მადლობთ.